Orsadze media dakhrul gars miqma kartuli otsnebis tamzdomare Bidzina Ivanishvili saparlamento umravlesobis sarmadgenlebi premier-ministri Georgi Kvirikashvili da mtavrobis tsevrebi savaraudot ministrta kabinetshi gansakhortsielebel tsvlebebze mshelobeln. Vin tsava sakhlshi da vin darcheba mtavrobashi. Ana Khalayelodeba bolo informatsiebs. Partiis tsentralur ofistan ana aris tu ara raime siakhle am droistvis vin daemshvidobeba ministris savartsels. Etnauri saati gavida mas shemdeg rats partia kartuli otsnobis ofishi umravlesobis khvdoma mimdinareobs da rogorc tsnobili am khvdomas estrobian rogorc saparlamento umravlesobis tsarmomadganlebi asave ministra kabinetis tsevrebi premier-ministri Georgi Kvirikashvili da partia kartuli otsnobis tamchdomare Bidzina Ivanishvilis deputatebis khvdomis daatsqebamde jurnalistebtan aketebden ganzkhadebebs da ambobnen rom dges umravlesoba sheikriba rata mat imsjelon kveqanashi mimdinare aktualur sakitkhebze da protsesebze chventis utsnobi aris tu ara otsnobis politikur dges tsetsik სამთავრობო ცნობები, როგორც ამასთან დაკავშირებით ვრცელდება ინფორმაცია, არსებობს ინფორმაციები, რომ შესაძლოა დღეს პრემიერ-მინისტრის პოსტს დაემშვიდობოს გიორგი კვირიკაშვილი და ასევე რამდენიმე მინისტრმა მინისტრთა კაბინეტში დატოვოს მინისტრის თანამდებობა, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ამ ინფორმაციას არადასტურებენ ქართული ოცნების დეპუტატები, თუმცა იყვნენ ოცნების რიგებში ისეთი პოლიტიკოსებიც, რომლებიც ამბობდნენ, რომ არის ცვლილებების დრო, მით უმეტეს, როდესაც ამას ითხოვს საზოგადოება და არსებობს საზოგადოების მხრიდან პროტესტი, მსგავსი შინაარსის განცხადება მაგალითად ჟურნალისტებთან გააკეთა დეპუტატმა დავით ჭიჭინაძემ. როგორც უკვე აღნიშნე, დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, დღეს ერთადერთი მინისტრი დავით სერგენკო იყო, რომელმაც ჟურნალისტებთან განცხადება გააკეთა დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით. მე არ შემეძლია ახლა გითხრათ შეხვედრაზე განსახილებული საკითხების შესახებ სამწუხაროდ კომენტარის გარეშე. პოტენციურად შეიძლება განხილული იყოს ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი კალიბრის. პროცესებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ცვლილებების დრო დგება, მაგრამ კონკრეტულად რომელი, როგორ, რანაირად, ამაზე ახლა მე გამომდინარე პროცესებმა ბევრი რამე გააშიშვლა და აჩვენა ბევრი ისეთი პრობლემა, რომელიც საჭიროებს გადაწყვეტას და არა თვალის დახუჭვას. ან პარტიის თავმჯდომარეს და კონდოლ შეხვედრას მონგონი უნდა დაესწროს. არ ვიცი ახლა ეს სახელოთ, მაგრამ ისე რომ ცვლილებები საჭირო, ამას გვაჩვენებს ალბათ ის სიტუაცია, რომელიც ქვეყანაშია, რა, რადგანაც მოთხოვნა არის საზოგადოებაში, ამხელა პროტესტი არის. არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მე დღეს დილით ჩამოვედი, ამიტომ არ ვიცი. მე ჯერ ერთი ვთვლი, რომ კრიზისი არ არის, პირდაპირ მინდა განვაცხადო, ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნარატივი, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფებისა და ზოგიერთი საინფორმაციო საშუალების ნარატივი კრიზისთან დაკავშირებით და მიმაჩნია, რომ აი მე ესეთ სახელისუფლებო კრიზისთან ჩვენს საქმე არ გვაქვს. რაც შეეხება სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით, უნდა იყოს თუ არა დღეს განხილვა, ვერ გეტყვით, არ ვიცი. მე ფიქრობ, რომ ცვლილებები აუცილებელია. სამ მთელი რიგი მიმართულებით თვისობრივი ხასიათის ცვლილებები. გაკეთება ოფიციალური განცხადება და ოფიციალური განცხადებაში დასახლდება ყველა. ბოლო დროის მოვლენებმა აჩვენა ის, რომ ხელისუფლებას შესწევს ალა გადადგას, მათ შორის ინტეგრირებული ნაბიჯები, კომპლექსური ნაბიჯები იმ ინტერესების მისამართით, რომელიც აქვს საზოგადოებას და მათ შორის კონკრეტულ პერსონებს. ამ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა გულისხმობ სარალიძეების ოჯახს. ცნობილი ორი საკითხი. პირველი საკითხი ეს არის გაეროს კვლევები, რომელიც მნიშვნელოვანია. მეორე საკითხი ეს არის მიმდინარე სხვადასხვა საკითხები. დღეს ვიკრიბებით მომავლის გეგმებზე სასაუბროთ. ამაზე მეც ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვი. უმრავლესობის ხდომა ამ წუთებშიც გრძელდება, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, აუდიენცია სავარაუდოდ მალე დასრულდება და სწორედ ამის შემდეგ მედიისთვის გაკეთდება სპეციალური განცხადებაც და ბუნებრივია რა გადაწყვეტილებას მიიღებს მართველი გუნდი, ანუ ვის შეცვლის ოცნებას, ამას ტევე პირველის მაყურებელი პირდაპირ ეთერში მოისმეს.